მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, თქვენ და მე, და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ასეთ თემაზე. ძველი პარტნიორი ჯობს თუ ახალი? რომელზე გააკეთოთ არჩევანი? აბა ვნახოთ. რა პასუხი გექნება თქვენ? Da, rapasuhs gaksemt ai am shekitkhvaze Jane Austen-is Taro. Zveli partnioris jobs tu akhali, romelits akhlat gatsnobilia. Aba vnakhot. Es rotsa adamiani veraketebs archevans, rotsa zvelits aretmoba, magram akhali ragatsnairat moszons, imitom rom tsduneba akhali. Ახალი კალბატონი ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ, შეიძლება ბატონიც, შეიძლება კალბატონებისთვის იყოს ეს გაშლა, შეიძლება ამაკაცებისთვის. Ვნახოთ. Უყურეთ, მისმინეთ, მიყურეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, როგორც კალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. თქვენ და ეხლანდელი პარტნიორი, რომელიც მოყვებათ. Ვნახოთ, როგორ გხედავთ თქვენ? თქვენ ერთად როგორ გხედავთ? თქვენთვის ეს როგორ წაკითხული წიგნი ისეა, ხო? ნახეთ. როგორ წაკითხული წიგნი. რაღაც თითქოს მუხტი დაიკარგა, ტოლვის ინტერესი დაიკარგა. ისეთი ინტერესი აღარ გაქვთ მის მიმართ. Აბა ვნახოთ, მისი გრძნობა როგორია თქვენს მიმართ? Საუბარია ძველ პარტნიორზე, რომელიც მოყვებათ აქამდე. Ნახოთ, მისი გრძნობა, მას უყვარ ხართ ძალიან. Მისთვის ყველაფერი ხართ. Ამიტომ ეს ძალიან გასათვალისწინებელია. Რატომ იცით, ასეთი სიყვარული იშვიათია. Უყვარდე ვიღაცას, საწინააღმდეგო გოსქეს, ეს არის დიდი სიმდიდრე. Დაიმახსოვრეთ, იმიტომ რომ ყველას არ შეუძლია ასეთი ძლიერი სიყვარული, როგორც აი ამ ადამიანს უყვარ ხართ. Ვნახოთ თქვენთვის რას წარმოადგენს თქვენი პარტნიორი. Ეხლა ამ ეტაპზე რას წარმოადგენს თქვენთვის თქვენი პარტნიორი? თქვენი პარტნიორი დარდობს რაღაცას. დარდობს იმას, რომ თქვენ აღარ ხართ მის მიმართ ისეთი თბილი. Ისეთი ყურადღებიანი, როგორც ადრე იყავით. Მას გაუჩნდა კითხვის ნიშნები და ეკითხება საკუთარ თავს, რა მოხდა, რამე ხომ არ გავაფუჭე, რამე ხომ არ დავაშავე, რამე ხომ არ ვაწყენინე და ასე შემდეგ. Აბა მან რა იცის, როცა თქვენ ცხოვრებაში ახალი ვიღაცა გამოჩნდა. ეს რომ იცოდეს, მაშინ აღარ ექნებოდა ამდენი შეკითხვები, ხო, საკუთარ თავთან. ყველაფერი ნათელი იქნებოდა. Ვნახოთ, აბა ეხლა შევხედოთ ახალ პიროვნებას, რომელიც გაჩნდა თქვენ ცხოვრებაში. Შევხედოთ. Ახალი პიროვნება, რომელიც გაჩნდა თქვენ ცხოვრებაში. Ეს არის, ну, ახალი, ასე ვთქვათ, საინტერესო თქვენთვის, ჯერ წაუკითხავი წიგნი, ჯერ ამოუცნობი წიგნი, როცა უფრო მუხტიც მეტია, მიზიდულობაც მეტია და ინტერესიც მეტია. Ეს ეხება როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. Შეხვედრა იქნება მასთან. Ძალიან საინტერესოა თქვენთვის. მოიხიბლებით. Იმედი გაქვთ. Იმედი გაქვთ, რომ, ну, აეწყობა თქვენ შორის ურთიერთობა. Მაგრამ თან გენანებად ეს თქვენი ძველი ურთიერთობა, იმიტომ რომ ასე თუ ისე გრძნობთ, რომ მას უყვარ ხართ. Თქვენს ძველ პარტნიორს ძალიან უყვარხართ და არ ხართ დარწმუნებული, რომ აი ასე შეუყვარდებით ახალ პარტნიორს. Ამ სიყვარულის ხელიდან გაშვება არ გინდათ, მაგრამ აი ამ ძველი პარტნიორის მიმართ ისეთი მუხტი აღარ გაქვთ, ინტერესი აღარ არის ისეთი. ახალი პარტნიორის მიმართ კი გაქვთ ინტერესი, მაგრამ არ იცით მას ისე შეუყვარდებით თუ არა, როგორც ძველსას, გესმით, როგორც ძველ პარტნიორს. Ამიტომ ვერ გაგიკეთებიათ არჩევანი. ვაი თუ ამასთან დაიწყოთ ურთიერთობა და დაკარგოთ ძველი. Გესმით?
ai ragața esetia. Arată amis da gargoț argindat. Vnahote bara mohteba. Ramdenat chance ai amahal pirovne bastant, quensmi mart, iseti siguaruli rogoriț, ai amtrel partner sax, quensmi mart. Apam nahote ti, rogoriți siguaruli și uțlia. Amtquens ahal partners, uprosorat, ahali partneri, arițalim pragmatuli. Mistvis sihvaruloba da romantizmi ცოტა არ იყოს უცხოა. Mistvis მთავარია უფრო materialuri კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა. Ai თქვენ თუ ამოუდგებით მას მხარში, თქვენ თუ დაეხმარებით ფინანსურად, მატერიალურად, თუ უყიდით საჩუქრებს, უნამოებს, იმას, ამას, მაშინ თქვენ საინტერესო გახდებით მისთვის. Akedan gamomdinare, თქვენ თვითონ განსაჯეთ ახლა და თქვენ თვითონ გააკეთეთ დასკვნა. Რომელი ვარიანტი სჯობს? Ის, რომელიც თქვენზეა შეყვარებული, მაგრამ მუხტი აღარ არის მასთან ურთიერთობის და ინტერესი? Თუ ეს ახალი ვარიანტი, რომელიც უბრალოდ ხელებში გიყურებთ და რაღაცას გამოელის თქვენგან და მისგან არც დიდი სიყვარული არ იქნება. Რომელი სჯობს? Ეს თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ. Აბა ვნახოთ, დასკვნა თქვენთვის მომინდვია. Ვნახოთ აბა აი ამ ახალ გიროვნებასთან თქვენი ურთიერთობის აწყობის პერსპექტივა რამდენად არის. Ურთიერთობის აწყობის პერსპექტივა. Სამიანის კვერთხებია. Აქ არის ესეთი სიტუაცია, სამიანის კვერთხები, როცა ვითარდება რაღაც ურთიერთობა, ამ შემთხვევაში ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. ვითარდება. ვითარდება და აბა ვნახოთ, სადამდე განვითარდება. ვახსენე სამკაულები და ჩანს კიდევაც სამკაულები. Წამოვა თქვენგან საჩუქრები მისი მიმართულებით და ვნახოთ აბა მისი კმაყოფილება. Მისი კმაყოფილება ვნახოთ. Სამიანის თასი ძალიან კმაყოფილია, მინდა გითხრათ. Ძალიან კმაყოფილია და ტარო პირდაპირ გეუბნებათ, ასე გააგრძელი, ასე. რა თქმა უნდა, აი ამის ინტერესების მიხედვით თუ გინდათ მოიქცეთ, ასე უნდა გააგრძელოთ. Მაგრამ თუ თქვენ არ გაწყობთ ესე გაგრძელება, ანუ როგორ გითხრათ, იცით, აი ანგარიშიანი ურთიერთობა ჩანს გესმით, ანგარიშიანი. Აბა ამ დროს რა შვება თქვენი ძველი პარტნიორი? Ნახოთ. Რა შვება? Ამას თქვენ უშვებთ წარსულში, რვიანის თასები ჩანს. თქვენ აღარ გინდათ ის, აღარც იმის სიყვარული გინდათ და აღარც თვითონ ეს პიროვნება გინდათ. Ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი. თქვენ გირჩევნიათ ასეთ პარტნიორთან ყოფნა, რომელიც გიყურებთ როგორც პრაგმატულად, ფინანსური ინტერესებიდან გამომდინარე, მატერიალური ინტერესებიდან გამომდინარე და თქვენ კი გაქვთ ისეთი ინტერესი მის მიმართ, მაგრამ იმდენს ვეღარ საზღვრავთ, რომ მისი სიყვარული მიმართულია უფრო ფულისკენ, უფრო სიამოვნებისკენ, უფრო მატერიალურ კეთილდღეობისკენ. Აი როდემდე გაგრძელდება ეს? აბა ვნახოთ, თქვენი კმაყოფილება აი ამ ურთიერთობით. Საბოლოოდ, როგორ ჩანს, თქვენი კმაყოფილება ამ ურთიერთობით. Ქალბატონი, უბრალოდ თუ ეს მამაკაცებისთვის განვიხილავთ, აქ ჩანს თქვენი პარტნიორის ზურგშექცევით. ერთხელაც იქნება ზურგშეგაქცევთ. Თუ მამაკაცებისთვის განვიხილავთ, თუ ქალბატონებისთვის განვიხილავთ, აქაც ჩანს ანუ თქვენი პარტნიორის ზურგშექცევით. Რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე. Მას მოსწყინდება ეს თამაში და გადაინაცვლებს სხვაზე. Ხო, რაღაცა ესეთი სიტუაცია. Ესე იგი, თქვენ გაინტერესებთ შეკითხვაზე პასუხი. ეხლანდელი, ანუ ძველი პარტნიორი ჯობს და ძველთან დარჩეთ, თუ ახალი პარტნიორი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რომელზე გააკეთოთ არჩევანი. აი ამ არჩევანზე ვსაუბრობ ზუსტად. ამ არჩევანზე გესაუბრებათ ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო. Კიდევ მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ უშუალოდ თქვენზე რეზონირდება, ვინაიდან
მე ვერ ხედავთ თქვენ, მე არ გამიგია თქვენი ხმა, ინფორმაციულად მე თქვენთან კონტაქტი არ მაქვს დამყარებული, ასე ვთქვათ, ინფორმაციულად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ტაროს გაშლის დროს. Უბრალოდ ზედაპირულად, რაც ამოვიდა ინფორმაცია, იმას გაწვდით. Personalurat, taros gashlis dros, aris gatsilebit upro meti sizuste, rotsa shemkitveli miqurebs ekranidan, mobiluridan, vsaubrobt da am dros xteba informatsiuli gatsvla, gamotsvla. Me imas ki ar vamoprom, imas valaparakeb, ara. Uxilavi gatsvla, gamotsvla xteba energetikul doneze, energoinformatsiuli velis gatsvla, gamotsvla xteba, randomatats chven qvelani ert informatsiul velshi vart chartuli. Magram vinaidan ehla es gashla aris sajaro me amis sizusteze tavs ver davdeb. Tken titon unda mixtet. Vize vsaubrob da vize ara. Vnakhot aba zvel partnyortan darchena. Ak ki chans ragatsa tsarsulshi ushrebt tken. Aba vnakhot zvel partnyortan darchena ras mogitant. Zvel partnyortan darchena ras mogitant. Ძველ პარტნიორთან დარჩენა, ნახეთ, ჯერ დაბრუნება, შეიძლება რაღაცა მომენტში დაბრუნებაც სადოთ, უკან დაბრუნება და გიჭირთ, გიძნელდებათ. Მაგრამ საერთოდ ზოგადად ეს კარტი უფრო კარგია, ესე იგი კარგის ნიშანია, რომ ძველ პარტნიორთან დაბრუნდეთ და ძველთან გააგრძელოთ ურთიერთობა. Როგორც პიროვნება, როგორც ერთგული ადამიანი, ძველი პარტნიორი ჯობს. Ai să te pasuchi mocța ჩვენ Jane Austen este arom. Ho, a să te iau ceni trevandeli, taros kashla, șegit hoaze. Romulze, gage tot arcevani, zvel partniorze tu, ahal partniorze. Didi madlubarum mi ore, didi madlubarum mi sminet. Da like-et video, ca mod da ați gapet. Moțoneba de titeul tkeni moțoneba, ძალიან მნიშვნელოვანია პირველში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ, ამიმესიჯოთ 5-9-9-5-7-7-3-4-3, ვიმეორებ 5-9-9-5-7-7-3-4-3. დამირეკეთ, ამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებათ, Telegram-ში. Da, დავთქვა დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და იცით რა მინდა გისურვოთ, რომ სწორი არჩევანი გაგეკეთებინოთ თქვენს პარტნიორთან მიმართებაში. Სწორი არჩევანი, რომ შემდეგ გული არ გეტკინოთ, რომ შემდეგ იმედები არ გაგიცრუვდეთ. Კონდეთ ერთგულება, იყოს ერთგული თქვენთვის, თქვენი პარტნიორი მოსიყვარულე იყოს და მშვიდობიანი ურთიერთობა რომ კონდეთ. Ხო, აი ასე. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.